ხელოსნობის ტრადიციული სახეები უზბეკეთის კულტურული მემკვიდრეობის განუყოფელი ნაწილია. საუკუნეების განმავლობაში ადგილობრივი ოსტატები თავიანთი ხელობის საიდუმლოს თაობიდან თაობას გადასცემდნენ. Am tradisiyam dğemde muaqtsia. Tanamedrove ostatebis xelit istoria gatsotsxda. Me uzbeketshi vimqopebi, Ferganis xeobashi mdebare Namanganis regionshi, rata danebis chamosxmisa da keramikis tsarmoebis adgilobrivi traditsiebi shevisstavlo. Imedi maqs rom tvit ostatebi gamatsnoben sakutari xelobis romelime saidumlos. Ჩემი მოგზაურობა ქალაქ ჩუსტიდან იწყება. Აქ ჯერ კიდევ უხსოვარი დროიდან ამზადებდნენ დანებს, ეგრეთ წოდებულ ჩაკებს ოსტატები, რომელთაც სუზანგარებს უწოდებდნენ. Ამ ულამაზესი დანების ამბავი რეგიონის ფარგლებს გარეთაც კარგად იყო ცნობილი. Აქ რახიმ ჯონ უბაიდულაევთან შესახვედრად ჩამოვედი, რომელიც სუზანგარების დინასტიას წარმოადგენს. Danebis damzadeba chveni istoriuli memkvidreoba, romelits tsinaprema dagvitoves. Me meekhse taobis ostati var. Chemi vaji meshvidia da es bavshvebi merve taobas zarmoadgenen. Chven vagzelebt chvens khelobas. Suzangarma 70 operatsia unda sheasrulos, sanam litonis najeri danadikceva. Traditsiuli metodis mikhedvit makhuli rom tkitsa iqos igi ramdenjerme unda gakhurdes da gagrildes. Tu ძალიან ბევრ წყალს დაასხამ დანა გატყდება. Tu ცოტა ნაკლებს არ იქნება მჭრელი. Დანა 2-3 ჯერ კი არ იწრთობა, არამედ 10 ჯერ. Დანას ცეცხლზე ვახურებთ და ფრთხილად უჭერდავთ. Იგი იკუმშება და შემდეგ წყლით ვაგრილებთ. Ასეთი დანა 40 წელიწადს იქნება მჭრელი. ისტორიულად უზბეკური ფჩაკის სტატუსის სიმბოლო იყო, რომელიც ადგილობრივ ტრადიციებსა და წესჩვეულებებთან ასოცირდებოდა. Დანის ტარის გაჩარხვა ცალკე ოსტატობას მოითხოვს. ჩუსტელი ხელოსნები ტრადიციულად ბუნებრივ მასალებს იყენებდნენ, როგორებიცაა ხე, ძვალი ან რქა. დანის ტარი ხშირად ოსტატურად არის მოვარაყებული ან შუქურთმით დამშვენებული. ოსტატ რახიმ ჯონის ფჩაკი ძვირად ფასობს უცხოეთში კოლექციონერებსა და დანის მოყვარულებს შორის. Ჩვენს თითოეულ დანას საკუთარი სახელი ჰქვია. Ამ დანას ტირიფის ფოთოლი დავარქვით. Ასე, იმიტომ ვუწოდეთ, რომ ძალიან თხელია და ნატიფი. შიდა მხარეს მარგალიტებით არის მოჭედილი. ტირიფის ფოთოლი დამასკური ფოლადისგან არის დამზადებული. ეს დანები 100 და ზოგჯერ 200 წელიწადსაც ძლებს. Არც ვდება. ჩემი შემდეგი მიმართულებაა ქალაქი რიშტანი, რომელიც ფერღანის ხეობაში უხსოვარი დროიდან კერამიკის წარმოების ცენტრი იყო. ალიშერ ნაზიროვი, კერამიკის რიშტანელი ოსტატი, ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მეთუნეა უზბეკეთში. Ტრადიციის შესანარჩუნებლად მთავარია სკოლის არსებობა, შეგირდების სკოლა. ბავშვობაში გვასწავლიდნენ, რომ ეს თიხა სულიერია. ოსტატები მუშაობის დაწყებამდე ყოველთვის კითხავდნენ, რომ თიხას მივსალმებოდით. Заставляй поздороваться с глиной. Остати რომ გახდე მრავალი წელი რუდუნებით უნდა იმუშაო და იბეჭითო. Ай ასე მზადდება თიხა. ეს ტრადიციული მეთოდი ოსტატს აკავშირებს მიწასთან, საიდანაც იშვა მისი ხელობა. Ай მეცცა და მეთუნეობა. ერთი შეხედვით ადვილი ჩანს, მაგრამ დიდ ღონესა და ხელის სიმტკიცეს მოითხოვს. საიდუმლო რომაგეთ ჩვენმა წინაპრებმა დაგვიტოვეს გულისხმობს მოხატვასა და მოჭიქვას, რისთვისაც იმ სცენარებს ვიყენებთ, რომლებიც ჩვენთან მთის ძირას ხარობს. სცენარებს ვაგროვებთ და მათგან ჭიქურს ამზადებთ. ოსტატები მრავალ საიდუმლოს გადასცემდნენ თაობებს. კერამიკის გამოწვა ძალიან მაღალ ტემპერატურაზე უმნიშვნელოვანესია კერამიკის დამზადების პროცესში. გამოწვა ანიჭებს კერამიკას სიმტკიცესა და გამძლეობას. ზოგჯერ ასეთ თეფშებს ძირსაც ვაგდებთ. Ვიშტანში ესეთი თეფშებიც შეგხვდებათ, რომლებიდანაც დიდი ბაბუა მიირთმევდა ფლავს. ახლა კი თეფშს მისი შვილთაშვილები იყენებენ. 4 თაობას გაუძლო. რიშტანის კერამიკა ფერთა დიდ არჩევანს გვთავაზობს, თანაც თითეული ნამუშევარი ხელოვნების ნიმუშია. ოსტატი ნაწარმის მოხატვის დროს ტრადიციას ეყრდნობა. იგი მოგვითხრობს რიშტანის და ზოგადად ამ რეგიონის ისტორიას. ნახატის თითოეულ სიმბოლოს კი განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. იგი უსიტყვოდ ამბობს სათქმელს. ჩვენი მოხატულობის ტექნიკა ისლამს ეყრდნობა. ისლამი მცენარეთა ენით საუბრობს. მროწეული ნაყოფიერების სიმბოლოა. ციცაკა ერთგვარი თილისმა, თევზის სიწმინდეს ნიშნავს. ჯერა რომ თითოეულ ნამუშევარში სულის ნაწილია ჩადებული. უზბეკეთის ტრადიციული კერამიკა, რომელიც რიშტანულ ნაწარმსაც მოიცავს, იუნესკოს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაშია შესული. მე კი მაქვს შესაძლებლობა, რომ ამ ცოცხალ ისტორიას ერთი შტრიხი მეც შევმატო.